გილოცავთ ბარბარობას და წინა საახალწლოდ მინდა გადავიღო როგორი არის სახელმწიფო წყალი, რომელიც აქ არის დაბლა და ზემოთ, აი ზეით იქ ისინია ბაკეი და რამე ზემოთ მაქვს. აქ რო ასეთი მოვა, რო აი შლანგით ზემოთამდე არ ადის, ახლა აქ წყალი всё. აა წყალი. ეს არის წყალი ჩვენი სოფელში. ეს ახლა დასალევი მაინც იმას გვაქვს. ტყის წყალიც გვაქვს, მაგრამ იქ ის ხო გაყინულია ტყე უკვე ღრე. ეს ეთყობა რაღაცაა დარჩენილი შიგნით. ეს დაბლა არის, ყველაზე დაბლა. და ზემოთ არის მერე სოფელი. ახლა ჩემთან რო ასე მოდის. სოფელში რა ფერ წავა? სოფელში სად არის? არანაირი წნევა არ აქვს, ეს ეთყობა ნარჩენია რაღაცა. წყალი ხო გინდა? აი ეს არის საახალწლო, ახალი წელი. ეს ახლა შლანგი მაქვს, რომ იქ ბაკი გამევსო ხოლმე. და არ არის. აი ეს ახლა ხო არის ასე ხო ჩავდე დაბლა. ხო? აი ეს რო ამოვიღებ. რა წყალი ეს არის? ეს არის თვით დინებით. დაბალზე ვარ მე. მერე იწყება ზემოთ შეღმართში მიდის სოფელი. გლეხს რო წყალი არ ექნება ახალ წელს, შობას. რავი ვნახოთ თუ მოვა ახალ წელს. ახლა აქეთ ყინვებია მაგარი. ხვდებით? ეს ახლა შეფუთული მაქვს ხოლმე და მოუშვი რომ რა რამე გამევსო. შლანგით აზრი არ აქვს, დავაფარებ ზედ და შევფუთავ ისევე. ის მაქვს რომ არ გამიყინოს. ახლა უბრალოდ წყალს ვავსებ, აგერ ვარ. წყალს ვავსებ, კაი ხანია რომ ეს ერთი კიდე გავავსებ. დასალევს და თუ არა მერე ქალაქში სადმე უნდა ჩახვიდე რომ წყალი აავსო. რაც იყო ხოლმე გაყინულია, ძალიან მაგარი ყინვებია და გაყინულია და. ეს არის სოფელი, ეს არის გლეხი. იმიტომ აღარ უნდა მერე სოფელში არავის. ამიგეთ? ეს ბოთლიც ავავსო. ბოთლიც ავავსო. დასალევი იყოს, რავი, ან მანქანაში იდოს, ან სადმე იდოს, რავი, ახ ცალი ხელით. ეს არის თვითდინებით ახლა და მოწყდება ცოტა ხანში, რავი, ახლა რამდენიც იქნება ამ შლანგში. მე შეღმართში ამსვლელი სად არის ამსვლელი? ეს იქავაა, მეტი არაა ჩემი მდერი. ეს იქებით ეს. მაგრამ მაინც არ უნდა დავტოვოთ სოფელი. ეს დავაფარო ცალი ხელით. ეს დავკეტო. ახლა ეს და მერე ამას ვხსნი ხოლმე აგერ აი ეს ისე მაქვს. და ამას ვაფარებ, რომ იქ მეთქი ავიყვანო, ის ტყის წყალი მაქვს, ის ტყის არის. იქ გაყინულია უკვე აზრი არ აქვს. ის ახლა იქავა აი ეს ზემოთ შეღმართი, აი ზემოთ უნდა ავიდეს ბაკები იქ მაქვს ზეით. ეს ხო შეღმართზე მიდის, აი ზეით. ეს აქ არ მოდის წყალი, აქ არ არის. ეს არის სოფელი. ამას ახლა დავაფარებ მერე. მაგრამ არა უშავს. მაინც უნდა შევინახოთ ჩვენი სოფელი, გილოცავთ. ტრადიციულ დღესასწაულს, ქრისტიანულ დღესასწაულს და რავი, ყველაფერს კარგს და ლამაზს უსურვებ საქართველოს. წავედი ახლა. ბარაქა მოგვცეს, ბარაქა. კარგით, კარგად ბრძანდებოდეთ.